Calebis dre, da, dres zalen, sa intereso tema gvaqs etershi, ratkomanda kalebis temit, arsebobven kalebi, romlebits tsin ustreben tavis epokas, tsvlian tsnobierebas da amsxreben stereotipebs. Kalebis rolis gadzlieroba nishnavs dzlier sotsiums da shesabamisat dzlier kveqanas. Chveni stumrebi arian, chveni megobari da zalen kargi respondentebi, Rusudan Imnadze, profesii jurnalisti da Lela Gaprindashvili, Tbilisis Sakhalpifo Universitetis profesori mklevari, romelits kalebis temas didi khania iklevs da soret saintereso tsigni moguitanos khotashoris dges chventan gadatsemashi vanakhot maqorebols. Ki batano. Tken rogorc vitsi dazret tsigni 7 khalbatonze, romelmat 1823-dan 1923 tslamde imogzaura sakartvelosh da mat აღვეჭდეს და ის ჩანაწერებიც თავარი არავის არ უნახავს და ახლა გამოქვეყნდა და მათი შთაბეჭდილებები არის ამ ფურცლებზე დატანილი. Ძალიან საინტერესო არის ამ ქალების თვალით დანახული საქართველო, იმდროინდელი საქართველო. Დიახ, მე დაგეთანხმებით ნამდვილად, საინტერესოა და ძალიან შთამაგონებელიც არის, იმიტომ რომ ეს არის ერთი საუკუნის პერიოდი ფაქტობრივად, ეხლა ამ შვიდი ქალიდან, რა თქმა უნდა, არიან ქალები, რომლებსაც მეტნაკლებად ჩვენ ვიცნობთ, მაგალითად ბერტა ზუტნერი შეუძლებელია რომ არ ვიცოდეთ, ნობელის პრემიის ლაურეატი მშვიდობის დარგში პირველი ქალი, რომელიც 8 წელი ცხოვრობდა საქართველოში და ძალიან საინტერესო მოგონებები აქვს დაწერილი და მარჯორი უორდროპი მისი და ოლივერ უორდროპის ტექსტი წმინდანინოს ცხოვრება, რომელიც არ იყო თარგმნილი, ჩვენ თარგმნეთ და შევიდა ამ წიგნში და მაგრამ არიან უცნობებიც, ხო? აი მაგალითად როგორიც არის ენლისტერი, რომელიც იყო ჩამოსული 1840 წელს და საქართველოში გარდაიცვალა. სხვა შორის ეს არის ყველაზე დიდი დღიურის ავტორი მსოფლიოში. მის დღიურზე დღესაც მიდის იუნესკოს პროგრამით მუშაობა, იმიტომ რომ იქ არის ძალიან დიდი გაუშიფრავი ნაწილი, მაგრამ კავკასიური ნაწილი გაშიფრულია, მოკლედ და ჩვენ შევიტანეთ ამ წიგში. Პირველი მოგზაური ეს არის 1811 წელს ჩამოვიდა საქართველოში, ფრედერიკა ფრაიგანგი, შემდეგ არის უკვე გეოგრაფი კარლა სერენა და ასევე საინტერესო ფრანგი ქალი ანა დრანსე, რომელიც იყო ჭავჭავაძეების ბავშვების guvernanti და აღმდელი და გაიტაცა შამილის წარმომადგენლობა დაღესტანში და უკვე განთავისუფლების შემდეგ როდესაც დაბრუნდა ის პარიზში დაწერა ძალიან საინტერესო წიგნი შამილის ტყვეკალები. დიახ, დასრულეთ და კი ბატონო. Და ეს ტექსტები საინტერესო არის იმაზრით რომ ჩვენ საკმაოდ განსხვავებული პერსპექტივიდან გვაკითხებს იმ ეპოქას. აი ეს მინდა ევროპელების პერსპექტივიდან. დიახ, აი რას წერენ ისინი საქართველოზე. კი ბატონო, აერთიანებს რომ აი მაგალითად მამაკაცი მოგზაურებისგან განსხვავებით, ისინი ძალიან ახლოს მიდიან ყოფასთან. მამაკაცების ტექსტები მაინც არის ძალიან პოლიტიკური, ცოტა პოლიტკორექტული, შეიძლება ითქვას, ცოტა ესეთი მუშტრის თვალით დანახული საქართველო და გაზომილია თითქოს ტექსტი რა, რაღაცნაირად პოლიტიკურ შესაბამისობაში არის მოყვანილი იმ ეპოქასთან. მაგრამ ქალებს აინტერესებს აი ყოფა, ყოველდღიურობა, სამზარეულო, ბავშვები, ქალები, ქალების უფლებებიც ალბათ. ხო, უფლებები მაშინ არ არის იმდენად აქტუალური, მაგრამ ჩაგვრა როგორც ასეთი და ქალის ჩაგვრა განსაკუთრებით აინტერესებს, რა თქმა უნდა. ქალის ადგილი სოციუმში როგორი იყო იმ დროს? დიახ, ახლა იცით რა არის, ყველა ვინც ჩამოდის, ხო, აინტერესებს კულტურაში რა ადგილი უჭირავს ქალს. Ანუ თქვათ, ქართულ კულტურაში რა ადგილი აქვს ქალს და თითქმის ყველა საუბრობს მაგალითად წმინდა ნინოზე, როგორც განმანათლებელზე, ხო? იმიტომ რომ ჩამოდიან, კითხულობენ, ხო, აი ვინ ყავთ ქალები ისტორიულად, ვინ არიან, ამ თამარ მეფე ყველა საინტერესებს, ქეთევანი ყველა საინტერესებს, გესმით და კითხულობენ, რომ აი რა კვალი აქვთ მათ აქ. ასევე ძალიან აინტერესებს და აი დაახლოებით
ვიტყოდით მე-19 საუკუნის უკვე მეორე ნახევრიდან 50-იანი 60-იანი წლებიდან უკვე ჩნდება საქართველოს ფლორასთან დაკავშირებული კვლევები. Anu geografia, da, is თავისებურება, ლანდშაფტური თავისებურება, ვთქვა. Ამიტომ კარლა სერენა, მაგალითად, რომელიც ჩამოდის უკვე 70-იან წლებში, მას აინტერესებს ბუნება. Აი, სადაც მოგზაურობს, ხო, ყველგან აინტერესებს ბუნება და ის თავისებურებები, რაც აქვს საქართველოში, აი ამ ბუნებას, ხო? Მაგრამ ბერტა ზუტნერი, მაგალითად, რომელიც ჩამოდის, შეიძლება ითქვას, სასიყვარულო მოგზაურობაში, ხო, რომ ეულ მოგზაურობაში საქართველოში სხვა შორის მან გაიცნო იქ ეკატერინე ჭავჭავაძე და სწორედ მისი შთაგონებული მის დამი ძალიან დიდი პატივისცემისა და სიყვარულის გამო ჩამოდის საქართველოში მასთან სტუმრად და შეიძლება ითქვას რომ ეს არის თაფლობის წლები რომელიც მან აქ გაატარა მან და მისმა მეუღლემ გაატარეს და ნუ ზუტნერი ბევრი აზრით საინტერესოა სხვა შორის თითქმის შეუსწავლელია ის კვალი რომელიც მან აქ დატოვა ქართველი ქალებისთვის იმიტომ რომ ესე ხო არისო რომ უბრალოდ 8 წელი იყო და არაფერს არ აკეთებდა ხო? თავისი იდეოლოგია. მას ხო კომუნიკაცია ჰქონდა ქალებთან საქართველოში და ეს ამ ქალებმა დიახ მეგობრები და ძალიან დიდი შთამაგონებელი და მე ვიტყოდი მაპროვოცირებელი კვალი დატოვა სწორედ უფლებრივი თვალსაზრისით. ქალბატონი ლელა ისე ყურადღებით გისმენ. დიახ. ხო და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნამდვილად და სრულიად განსხვავებულია ჩემის აზრით ყველა დანარჩენისგან უკვე ჩვენი პირველი რესპუბლიკის ანუ 1920 წელს ჩამოსული ქალი ოდეთ კენი რომელიც შეიძლება ითქვას რომ არის რაღაცნაირი მედიას ტიპი რა შეიძლება ითქვას ის ჩამოვიდა ასე თქვია მის წიგს ოქროსაწმისის ქვეყანაში მაგრამ შეიძლება ითქვას რომ ის როგორც ევროპელი მედია ჩამოვიდა კოლხი მედიას ქვეყანაში შეგვიძლია ვთქვა ასე ხო ძალიან საინტერესო არის აი ფენომენი არის ნუ ჩემ სტატიაში რაღაცნაირად წინა სიტყვაობაში ვცდილობ რომ რაღაცნაირად შევიყვანო მკითხველი ამ ადამიანში ხო მის ნატურაში ბევრი აზრით არის საინტერესო ჯერთი საინტერესო არის იმითი რომ გარდა ამ წიგნისა მან დაწერა არაჩვეულებრივი რომანი პრინცი ტარიელი რომელიც უკვე მიუძღვნა 1924 წლის აჯანყების დამარცხებას რომ მისი საყვარელი ადამიანი გრიშა წერეთელი ვინც ვისეც ამ საქართველოში ყოფნის დროს დაქორწინდა კიდეც 1924 წლის აჯანყების მონაწილე იყო და მსხვერპლი არის იმიტომ რომ იცით თქვენ რომ ბოლშევიკებმა სისხლში ჩაახშვეს ეს აჯანყება და ამიტომ ჩვენ გვინდა ეხლა რომ ეს პრინცი ტარიელიც თარგმნოთ რომელიც რაღაცნაირი ჯაშუშური რომანია ბიბლიოგრაფიული იშვიათობა არის ისიც როგორც აი ეს ოქროსაწმისის ქვეყანა რომელიც 1923 წელს გამოვიდა პარიზში ეს რომანი საინტერესოა იმიტომ რომ დოკუმენტური პროზაც არის ის იმიტომ რომ ოდეთ კენმა იცის რომ იქ გმირები ვიზეთ საუბრობს უნდა შენ იღბოს მაქსიმალურად იმიტომ რომ ამ წიგს წაიკითხავენ ბოლშევიკებიც და შეიძლება ამოიცნონ ის ადამიანები და დამატებით დახრიტონ იცის უკვე რა ხდება საქართველოში აი ბოლშევიკების შემოსვლის შემდეგ მაგრამ თითქმის ყველაფერი რაზეც წერს აი ამ რომანში ოდეთ კენი არის რეალობასთან დაკავშირებული ანუ ფაქტების თვალსაზრისით რაც ხდება ნამდვილად ხდება, უბრალოდ ადამიანები, სახელები და გვარები არის შეცვლილი და ოდნავ შელამაზებულია, რა თქმა უნდა, ეს ფაქტები, რომ არ შეძლოს ამ რეპრესიულმა რეჟიმმა ვიღაც ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის ამოცნობა, ხო? და ნუ შეიძლება ითქვას, რომ უკვე ფინალურ ნაწილში ეს ტექსტი პრინცი ტარიელი არის აბსოლუტური ჰიმნოგრაფია, ფაქტობრივად ქართველების მიმართ. Da, ოდეთ კენი ძალიან საინტერესო, შეიძლება ითქვას, რომ სოციალისტიც არის, მაგრამ უფრო სურვილებით სოციალისტი არის, ანუ თავისი ცხოვრებით ნამდვილად არ არის სოციალისტი, უბრალოდ თანაუგრძნობს სოციალიზმს, როგორც თანასწორობის იდეას.
Da, ai am finalși, ჩვენ ვხედავთ, როგორ ადგილს მიუჩენს ის საქართველოს, ai absolut unicalul ადგილს, ara მისი ისტორიიდან გამომდინარე, არამედ ხალხიდან გამომდინარე, ai იმ ადამიანებიდან გამომდინარე, ვისთანაც მას ჰქონდა შეხება, და ai ჩვენ ქალების, ასე ვთქვათ, მოგზაური ქალების ტექსტების თავისებურებაზე ვილაპარაკეთ, შეგვიძლია ვთქვათ, ai ამ რომანთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ მას აინტერესებს და ხალხი, ანუ ისტორია როგორც ხალხის ისტორია და არა როგორც ღრმა წარსული ვთქვათ და ისტორია როგორც ურთიერთობების ისტორია, ხო? Აი ადამიანი ერთი არის რა შეხედულებები აქვს მას მეორე ადამიანზე და მეორეა როგორ ამჟღავნებს ის აი ამ იდეებისადმი ერთგულებას. Ქალბატონ ლელაბაშვილი, მინდა რომ ქალბატონ რუსუდან თანაც გადავინაცოთ, ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით და თქვენ მინდა კითხოთ, აი თუ იყვნენ ადამიანები ქალები, ვინც თქვენთვის გარკვეულწილად იყო ინსპირაციის წყარო ჩემს ქვენს ახალგაზრდობაში თუნდაც მოგვიანებით ვისთანაც ურთიერთობა მქონდა თუ საზოგადოებაში? Კი ბატონო, მით უმეტეს როდესაც თქვენ ხართ ადამიანი რომელიც ადრეც ყავდით სტუმრად და გარკვეულწილად ანგრევდა იმ პერიოდის სტერეოტიპებს, ხო? Კითხრათ, რას ვანგრევდი? Რას ვაშენებდი? Მაგრამ არ შემიძლია არ დავიწყო აი რით. Dametahmet, rasa si amonua, roca profesionalisa, uprops. N-am duilat asi. Madloba, calvadonani, mai uzar mazari madloba. Es aris, este tip permanentul șromis, da, ahmat muazrovne, adamianis, hutit, utip, irdagebuli rom gismet. Au nici nechider, ti se uradrebit, meți, meți, necargebuli. Meți, absolut, rotat, nebuli varu, igi, dame, marte, bet, pero, momismet. Me arvar, imitor, momismet. Ken hart, experti, da, me arvar, experti. Experti, ari, adamiani, romelic, sunt si de atiatasi. Romelic, ati, hamami, și magre. Am dat, ce ai să ne resou, risco, ati, tasi saati da sheileba meti shvilebi mqavs gastili amdeni khani da shvili shvilebi meti araperši meti qoa upro metat ar mikitkheba magram radganats atsuqe khandazmul asakshi var zedazqvarse shuasakis rogorc chemi gogo meupneba masi artka ro khanda abra var de meupnebda shen khar Zeta zvoarse, moți puli așa, că scarte. Ai ძალიან თხელი ფენის წარმომადგენელი ვარ, ქალბატონო ნინო. Ქალბატონო უკაცრავად. Იმ ძალიან თხელი ფენის წარმომადგენელი ვარ, რომლის ოჯახშიც კომუნისტ არ უცხოვრია. Არ ყავდა გარშემო კომუნისტი არა. Ბილეთით წარმოდგენილი? Არა. Da, მეტიც თავსაც მოვიწონებ, პირდაპირ გამორჩა წინა გადაცემაში, როგორ არ თქვი. Კომკავშირელი არ ყოფილა. Ხაში მით უმეტეს ნიშნავს რომ ანგრევდით სტერეოტიპებს ამოვარდნილი იყავს, ხო, საერთო სურათიდან ასიდან. Ხო, იმიტომ რომ სახლში რომ ტელევიზორი არ ერთვებოდა, ეს მაშინ გითხარი. ჩვენ ძალიან გიყვარს. ეს კიდევ ჩემი გაზეთის ნობელი, ცნობილი ფოტო. Ხო. Არ აღნიშნავდით 8 მარტს, არ აღნიშნავდით 9 მაისს. Ძალიან კარგი. Არა, 7 ნოემბერზე ლაპარაკი ზედმეტია. Და ჩვენს ოჯახში ყველამ იცოდა რომ კომუნიზმი არ შენდება დიდ ტყუილში ვცხოვრობთ, მაგრამ ამასთან ერთად რა ვიცოდი, იცით, რომ ჩუმად უნდა ვყოფილიყავი, ეს სახლიდან დიდად არ უნდა გამეტანა და თუმცა რა მარტი მაინც საერთაშორისო. Ხო, ამერიკაში აიღო საფუძველი 1908 წელს ჩიკაგოში 1908 წელს ჩემთავზე ჩემოჯახზე ლაპარაკობ, ეს იყო პროტესტი იმისადმი, რა დაწესებული ჩარჩოების და კანონების და დღეების მიმართ საბჭოთა რაღაცა ცივსისხლიანი მართლობის დროს. Საშინელი მართლობის დროს. Ჯერ კიდევ არა აქ გააზრებული დღევანდელ socium, saidan motivat. Cât ahmedit?
როგორ შეიძლება აუჭრა გონება ხალხს? Просто масас ვერ ვიხმართ ბოდიში ხალხს როგორ შეიძლება ესე აუჩეხო გონება და პირველ მეხსიერება მართო აი მაგალითად კომუნისტები როგორ მართავდნენ მეხსიერებას ყველაფერი რაც უწინ იყო იყო ცუდი რაც თვითო გააკეთეს ან არაფერი არ იყო ან არაფერი არ იყო აი არაფერი არ იყო მანამდე რამდენად რთული იყო ქალებისთვის აი ეს გარემო და დავბრუნდი მორჩა მაგათი ფსოსტი დავბრუნდი კარგი ქენით რომ მომამბრუნეთ ეს ჩემი ძალიან მტკივნეული თემაა იმიტომ რომ ვიცი რომ ყველა პრობლემის უბედურების თუ არა სათავე აი აქ არის რომ არ გავიაზრეთ რაც იყო მაშ ასე მე რადგანაც თემის და პიროვნების დაპირისპირების შესახებ ძალიან კარგად ვიყავი ინფორმირებული და მართალია შიგნით მეამბოხე ვიყავი დიდად გარეთ ეს ამბოხი არ გამომქონდა აი მოდიოდა ისეთი დრო როდესაც ამბოხს ვერ ჩაიტევდი გულში მაგალითად ვერ წავიდოდი და განცხადებას ვერ დავწერდი რომ მიმიღეთ კომკავშირში ვერაფრით გამორიცხულია რომ გითხრათ აი ახლა ფჭხილებში ჩავსვა მამას რომ გითხრათ რომ ამან დიდად დამაზარალა არა შესაძლებელი იყო 60-იან 70-იან წლებში როცა მე სკოლას ვამთავრებდი და უნივერსიტეტში სწავლობ შესაძლებელი იყო აი ოცეპელი წასულია უკვე ეს ის არის არა მე 63-ში ვამთავრებდი ეს ხრუშოვის დროა მე ბრეჟნევის დროში ვარ უკვე მე რომ მე კლასში ვარ შევარნაძე მოდის და როცა საბოლოო შესუსტებულია უკვე საბჭოთა როცა საბოლოოდ ვიშორებს თავიდან უკვე ბებია ვარ წარმოგიდგენია რა სტრესი აქ ჩემ ფსიქიკას გადატანილი მაინც ქალებს რომ მიუბრუნდა აი ქალებს აი ხლა მე ამას ვერ გავაკეთებდი კიდე რას ვერ გავაკეთებდი 78 წლის 14 აპრილს სახში ვერ დამჯდებოდი უსიყვარულოდ ვერ გავთხოვდებოდი უაზროდ ვერ ვიცხოვრებდი მისი მესია კი არა მისიის გარეშე ვერ ვიცხოვრებდი აი ასე რაღაცნაირად ყოველგვარი აი ამ თემი მოდი ვიხმაროთ ვაჟას ეს თემი და პიროვნება ხო თემთანაც დიდ კონფლიქტში არ შევდიოდი მაგრამ აი ესე მსუბუქად მიყვებოდი ჩემს დინების საწინააღმდეგო ცურვას და ეს იყო რთული რთული იყო იმდენად რამდენადაც აი ქალბატონმა ლევამ თქვა და ხო სწორად კი კი ლევამ თქვა და უკვე აღარ კიდე შემეშლება მაგრამ არაუ ლევამ თქვა და აი სრულად აი თანხმები აი ცით როგორ არის ქართველი ბუნებით ევროპელია აი კერ დამიჯეროთ კი არ მენდოთ სულხას აბას დაუჯერეთ ილიას დაუჯერეთ მე არა მე ვინ ვარო ვინმე დამიჯეროს ბუნებით ევროპელია და ამ ევროპულობისაკენ ტოლა რომელიც სულ იხშობა და სულ მუდმივად იწიხლება და როდესაც ქალს უნდა რომ და ევროპელობა რა არის ამას არ სვამს ამ კითხვას კაცო არა ევროპელობა არის დავამთავრე დედიკო ევროპელობა არის ადამიანის მისი სიცოცხლის წინა პლანზე დაყენება შენ ღმერთმა სიცოცხლე მოგცა და შენ ხარ ღირებული და არ ხარის ვინც ამბრაზურას უნდა გადაეფარო საკუთარი თავი მაინც თვითო ინდივიდის ცხოვრება არის ღირებული. ერთმა გერმანელმა ჟურნალისტმა დასვა ეს კითხვა დავიშოკე ათეულობით წლების წინ. კაცო, რაღა ეს მოროზოვი, რაღა თავისი სხეულით ეფარებოდა ამ აბრაზურას, შინელი გაეხადა და ჩაეტენა. ზუსტად ამას მოწმობს იმ ქართველი ქალების ცხოვრება და ისტორიები, თანასწორ უფლებიანობას, ადამიანის თავისუფლების პატივისცემას, რომელიც შესულია 50 ქალი საქართველოდან წიგნში, ხო? აი ძალიან ცოტა დრო გრჩება და ორი ლაპარაკება პატივისცემას ამისთვის ხარ. იცით რა არის? ბატონელა ამაზე გითხრათ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად პოსტსაბჭოთა კვლევები, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს წაკითხული ძველი ისტორია, ამიტომ როდესაც
postabilitatea Sakartvelos daiçqo khalis upleobze laparaki bunebrivia chven adamianebi vinc chartulebi viqavit aim khalis upleobistvis bzolashi daminteresdit sakutari kulturit kho me piradat daminteresdi imiti ro ki gasagebia tamar mefe ketevani rusudani da shemdeg mara es zan shori tsarsulia kho რა ხდებოდა უფრო ახლო წარსულში, მე-19 საუკუნეში. მაგალითად, ხო და ჩემთვის იყო სრულიად გამაოგნებელი, ჩვენ ეს გადაცემა კი არა ალბათ ერთი 100-150 გადაცემა არ გვეყოფა, რომ ვისაუბროთ ამ ქალებზე, ვისაუბროთ იმ წყალზე, რომელიც მათ შექმნეს ჯერ ერთი იმპერიის პერიოდში რუსიფიკაციის საწინააღმდეგო მოძრაობაში, რო აქ იყვნენ მასწავლებლები, ქალები, განმანათლებელი ქალები, მწერლები, პუბლიცისტები, იმიტომ რომ ეს ევროპა, რაზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, ფაქტობრივად, აი absolut paralelur regimში ვითარდებოდა საქართველოში და ეს რაღაცა გადმოტანილი კი არ იყო და ჩაკერებული ქართულ ორგანიზმში. არამედ ეს იყო აბსოლუტურად ბუნებრივი ორგანული განვითარება, რომელიც შემდეგ გადაჭრა და შეაჩერა ბოლშევიკურმა რეჟიმმა. რა თქმა უნდა, რუსული წინააღმდეგობა იმპერიის პერიოდში იყო, მაგრამ ქალებისთვის ეს absolut დაძლევადი წინააღმდეგობა აღმოჩნდა იმ პერიოდში და რა თქმა უნდა ახლა ცნობილებიდან ჩვენ მე სამი ეპოქა გამოვყავი ჩემ და საჯარო ლექციებზე ყოველთვის ამ სამი ქალის ეპოქაზე ვსაუბრობ. ეს არის პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ბარბარე ჯორჯაძე, რომელიც სამწუხაროდ დამახსოვრებულია როგორც მხოლოდ სამზარეულოს წიგნის ავტორი, მაშინ როდესაც ეს არის პირველი პოეტი ქალი, პირველი პუბლიცისტი, პირველი დრამატურგი და პირველი პოლემისტი, იმიტომ რომ პოლემიკა კიდე სხვა დონეა, ხო? ახლა ილია ჭავჭავაძესთან პოლემიკა ეს იგივეა, რაც მერი ვოლსტონკრაფტმა გააკეთა ჟან-ჟაკ რუსოსთან პოლემიკაში, როცა შევიდა, ხო? მეორე და მესამე ქალი ძალიან დიდი გამბედაობა. მეორე არის ეკატერინე გაბაშვილი, სხვა შორის რომელიც ყველაზე უფრო ცნობილი არის, იმიტომ რომ ჩემს თაობაში, ჩემს წინათაობაში სკოლაში ისწავლებოდა ეკატერინე და ან ჩვენი ეპოქის სამარცხვინოდ უნდა ითქვას, რომ ის ორი მოთხრობაც კი, რომელიც ჩვენ დრო შეტანილი იყო, მაგდანას ლურჯა სხვა შორის საინტერესო არის იმითაც, რომ ეს არის მოთხრობა, რომლის საფუძველზე ფილმი იყო გადაღებული და არის კანის ფესტივალის გამარჯვებული, ხო? და მესამე არის კატო მიქელაძე, უკვე სუფრაჟისტი, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა, სხვა შორის პირველი ორისგან განსხვავებით მან ევროპაში მიიღო განათლება, დაამთავრა ბრუსელის სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტი და ხელი შეუწყო საქართველოში ქალების პოლიტიკური მონაწილეობის იდეას. ყველაფრისა მისი დიდი დამსახურებაა ის, რომ ჩვენს პირველ პარლამენტში 5 პარლამენტის წევრი, ანუ 3%. უაღრესად საინტერესო, ძალიან კი მერიდება, მაგრამ ძალიან გადავაჭარბეთ ეს საერთო დროს და მნიშვნელოვანი ასეთი ისტორიები ცოდნა, მნიშვნელოვანია ჩვენი წარსულის ცოდნა იმისთვის, რომ ახლა ვიცხოვროთ ისე თავისუფლად, თანასწორ უფლებიანად. სწორი მიმართულება ჰქონდეს ქალების უფლებას, ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, დღეს ჩვენ აი სტუდიაში რომ ვხედავთ ამ თემაზე ვსაუბრობ დაგე მამაკაცთან ერთად ვსაუბრობ. ეს პატარა დადებული აგურია. ძალიან დიდი დამსახურებაა. რეკლამის დროა. ეთერში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან.